სასამართლოს გაჭიანურებული პროცესების ფონზე ძალიან დიდ მნიშვნელობას და საჭიროებას იძენს დავის გადაწყვეტის ალტერნატიული ლეგალური გზები. ასეთი არის მედიაცია. მედიაციის შესახებ კანონის მიხედვით მხარეებს უფლება აქვთ აირჩიონ აბსოლუტურად ნეიტრალური მედიატორი, თვითონ ირჩევენ მედიატორს. მედიატორი თვითონ არ წყვეტს საქმეს მოსამართლისგან განსხვავებით, არამედ მხარეთა პოზიციებს აახლოებს და იურიდიულ ფორმას აძლევს ამას, სამედიაციო შეთანხმებას აფორმებს. სამედიაციო შეთანხმებას გააჩნია ჩვეულებრივი იურიდიული ძალა, იგი სავალდებულოა შესრულებლად მხარეებისთვის და მისი დარღვევის შემთხვევაში ის არის აბსოლუტურად აღსრულებადი, როგორც იგივე ნებისმიერი სასამართლო გადაწყვეტილება. ამრიგად მედიაცია არის გაცილებით ნაკლებხარჯიანი და გაცილებით სწრაფად მიმდინარეობს, სულ რაღაც 4-6 კვირა. ამიტომ გირჩევთ მედიაციას ვიდრე სასამართლოს.